დღემში და ვის მოგესალმებით კიდევ ერთხელ საოცრად გარდაისახა ჩვენი სტუდია. იმდენი საოცრება ხდება ყოველდღიურად, რომ რაც უფრო გვიახლოვდება ახალი წელი, მე უფრო და უფრო მიხარია თქვენთან შეხვედრა. ალბათ მთელი დეკემბრის განმავლობაში ფიქრობდით, როგორი უნდა ყოფილიყო თქვენი საახალწლო მორთულობა, თქვენი სახლები და ნელ-ნელა ეს ყველაფერი დასკვნით ფაზაში შედის. მიუხედავად იმისა, რომ ის ყველაფერი, რაც ჩვენთან არის წარმოდგენილი, მხოლოდ საახალწლოდ არ გამოგადგებათ და მგონია, რომ მთელი წლის განმავლობაში დაამშვენებს თქვენ ინტერიერს, მაინც ჩვენ დღეს ამ ჭრილში განვიხილავთ ამ ყველაფერს და ალბათ ბევრს შექმნია ესეთი პრობლემა, როდესაც ვყიდულობთ სხვადასხვა ნივთს, იქნება ეს სათამაშო თუ უბრალოდ ინტერიერის აქსესუარი, გვაშინებს ის შემადგენლობა თუნდაც საღებავის მასალის, რომელმაც შეიძლება ჩვენ ჯანმრთელობასაც კი შევქმნათ ხშირად საფრთხე. დღეს მშვიდად ვართ ყველა, იმიტომ რომ ნამდვილი ძალიან სუფთა, ნატურალური წარმოების და რაც მთავარია, ძალიან ლამაზი ნივთებია ჩვენთან და ამ ყველაფრის შემქმნელები და იდეის ავტორებიც ჩვენთან არიან, რა თქმა უნდა, კონკრეტულად კი მათ ეტაკიძე, კოლეჯის სპექტრის დირექტორი და აჩიკო გობეჯიშვილის სტუდენტი. თუმცა ეს ყველაფერი არ არის საკუთარ და ელექტრო, ისინი საკუთარი ხელებითაც შექმნიან დღეს სათამაშოს. დიახ და ჩვენ ამისათვის ყავს ფანტასტიკური ადამიანი შაკო ჩიტაძე, მოგესალმებით შაკო. ჩვენ რა გინდა ეხა, აი რა გინდა. მოდი ჩვენ ახლა უნდა დავიწყოთ, რაღაცები გავაკეთოთ ჩვენი ხელითაც, ჩავერთოთ საკო მე და შენ. იცი რა, მაკომ ძალიან სწორად აღნიშნა, როდესაც ყიდულობთ სათამაშოებს ამ შემთხვევაში ალბათ ამაზე გავამახვილებ ყურადღებას ბავშვებისთვის. მართლა გული გვისკდება, რომ იმიტომ რომ ბავშვის ჩვევა არის, რომ ყველაფერს პირში დევს. ჩემი შვილი მართლა ისე გაიზარდა, რომ აბსოლუტურად რასაც კი ხელს მოკიდებდა, ყველაფერს პირში დევს და ეს ყველაფერი ბუნებრივია, ვრცელდებოდა სათამაშოებზე და სულ განსაკუთრებული სიფრთხილით ვარჩევდი, თუ რა უნდა მეყიდა ჩემი შვილისთვის. შესაბამისად, როდესაც საუბრობთ არჩევანზე და როდესაც საუბრობთ ბავშვებზე, ამ შემთხვევაში მე მგონი თამამად ვაკეთებ არჩევანს და ყიდულობთ ისეთ სათამაშოებს, რომლებიც არის ეკოლოგიურად სუფთა, თუმცა ფასში სხვაობა არის. არის, კი, არის, ნამდვილად ეგრე არის და ყურადღება ასევე უნდა მივაქციოთ იმას, რომ საღებავიც კი ძალიან საშიში არის, მეც ძალიან ნერვიულობ ხოლმე, როდესაც ლილისთვის შევიძენ რაიმე სათამაში, იმიტომ რომ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორი, რომ საღებავიც კი ეკოლოგიურად სუფთა უნდა იყოს და ამ შემთხვევაში ჩვენ ყველანაირ სტანდარტებს ვაკმაყოფილებთ. შაკო, ჩვენ დაგეხმარებით, ხელს არ შეგიშლით, გვპირდებით, ოღონდ დავიწყოთ ახლა დეტალურად, რას ვაკეთებთ, სანაც ვაკეთებთ, ხო ამჯერად? კი ბატონო. ეს სადემონსტრაციოთ, ანუ თავიდან ყველაფერი ძირითადად რო თქვა, იწყება ამ ორი რაღაცისგან. აბა რა არის ეს? ერთი ფიცარი არის, რაც შეეხება მაგალითად, ანუ ესეთ სათამაშოებს. ესეთი მაყურებელს, ხო? სათამაშო თან მამალი თემატურია. რა თქმა უნდა, მამისები მოდი. ჩვეულებრივად, ანუ ეს იხაზება კონტური, მოის მე კონტური, ან მაგალითად კეთდება თარგი, რომელ თარგსაც მე დავდებ და შეგვიძლია გავაკეთოთ ზუსტად ერთ და იგივე ზომის მრავალი და მრავალი. ეს პრინციპში, ანუ ესეთი პრინციპითაა გაკეთებული. დანარჩენს რაც შეეხება უფრო სკელი, ესე ვთქვათ, რაც შეიძლება იყოს, ну მასალა გემონების ამბავია. ხო. უკვე და ფასის ამბავიცაა, რა თქმა უნდა. ну იაფიანი ჯიშები, ძირითადად ციწოვანი ჯიშები არის, მაგრამ ასევე არის კაკალი, ნაძვი, წიფელა და ასე შემდეგ. შედარებით უფრო ძვირი არის, ხო? უფრო ძვირია, რა თქმა უნდა, უფრო მძიმეა, ცოტა უფრო რთული დასამუშავებელია, მაგრამ უფრო ხარისხიანია და უფრო. ხო, ეხა იცი რა, მე მაინტერესებს, ჩვენ შეგვიძლია ეს ყველაფერი რო სახში ჩვენით გავაკეთოთ, მარტივად, მარტივი კონსტრუქცია რო ავიღოთ და ჩვენით გავაკეთოთ. ულახტილი რო ვიყო, არსებობს რაღაცა ნაწილი აქ წარმოდგენილი სათამაშოებისა თუ ასეათ, რაც არის პრინციპში ყველაფრისა, რომელიც შეგვიძლია პრინციპში სახშიც. იცი რა, ხელის ელექტრო ინსტრუმენტებით გავაკეთოთ. აი თუნდაც ეს ინსტრუმენტი საკუთ რომ მე მუქრებოდი. კი, მე მგონი ყველა ოჯახში უნდა იყოს ეს ინსტრუმენტი და ისიც უნდა თქვათ, რომ ზოგადად ესეთი ტიპის სათამაშოები ბაზარზე შედარებით ძვირი ღირს. ამიტომ ჩვენ მივცეთ ჩვენს ძვირფას მაყურებელს მითითება, თუ როგორ შეიძლება მარტივად რაღაც დონეზე პატარა კონსტრუქცია გავაკეთოთ. სწორედ აი ესე მარტივად მოვამზადებ დღევანდელ სანაც, რომელსაც ახლა მაყურებელი ცხედავს. მოდი შაკო, იცი რა გითხარი პირველში, რა დაგჭირდება? ხო. პრინციპში დაგჭირდება კეთილინების გარდა, ანუ კეთილინება თავისთან, ნო, ფიცარი მარტივად. ფიცარი დაგჭირდება, ხერხი დაგჭირდება, ფანქარი, სახაზავი და კუთხეც, რასაც ეძახიან ესეთი ისა, რომ სწორი კუთხეები შემოვხაზოთ. მონიშნებს პრინციპში კოლეჯში ორი კვირა გავდიოდით და ცალკე ფილოსოფია, მაგრამ არაფერი რთული კაც მარო თქოს, მოხერხებული ადამიანის ხელში და ხო, მართალია. ჩვეულებრივად, ანუ დავხაზავთ, რა თქმა უნდა, ანუ სიმეტრიული უნდა იყოს, მე დაგჭირდება ჩვენ
ჩვეულებრივად ესეთი ხო, პლუსმანი. ჭრელი ვინტები. აა, უცულად სამარესაც ახიან თვით ჭრელი. და ასევე დაგჭირდება ან ეს ელექტროატიორკა, ან პრინციპში ჩვეულებრივი ატიორკაც შეიძლება თუ ეს არ აგოთ. გასაგებია, ესეთი მაქვს ახში. ვიწყებთ აი ესეთი ორი გამოჭრელი ფიცარი, ერთი შედარებით პატარა, ინდეში ამის ნახევარი გამოდის, ხო? კი. ანუ ეს დაახლოებით რო ვთქვათ, ანუ წარმოდგენისთვის რო ვაჩვენოთ, ხო? აი ეს ესეთი კონსტრუქცია უნდა გამოვიდეს. აა, გასაგებია. კარგი. მოდი მაშინ ჩვენ დავიწყებთ მაკო, ასე ვთქვათ, ჩხერკედელაობას. ჩვენ შევეცდებით რომ ჩვენი წვლილი შევიტანოთ აი ამ საქმეში. კარგი სიტყვა გამოიყენეთ. კარგი, იყო ჩხერკედელაობა. აა, მაგრამ ჩვენ ერთი რაღაც დაგვაგვიწყდა, ნატურა თავისთავად და ნატურა ნატურა შნური ცოტა ელექტროობის ამბავია, მაგრამ ესეც ძალიან უმარტივესი არის პრინციპში. ცალ-ცალკე არის ნაყიდი ყველაფერი და მაღაზიებში. უბრალოდ აწყობა და მეკინე იცი რა ვიფიქრე, სახლში ხო გვაქვს სანათები, შეგვიძლია გამოვაძროთ იმ სანათს ნატურა თავისთავად შეიძლება გადავაკეთოთ. თქვენ ესე ვაკეთებთ, რომ ძალიან ბევრი ასრი გაგიჩნდებათ და გაუზიარეთ ერთმანეთს, მე მინდა რომ ჩემ სტუმრებთანაც გადავიდე, იმიტომ რომ გასაგებია რომ დღეს ვისწავლით სანათის დამზადებას, მაგრამ მეტი გვინდა გავიგოთ იმ ადგილის და იმ ადამიანების შესახებ, ვისაც თავიდან გაუჩნდა ეს იდეა. როგორ გადაწყვიდა სპექტრში, რომ თქვენთვის ერთ-ერთი საინტერესო იქნებოდა სწორედ აი ეს მიმართულება? აუძი იდეა გაჩნდა იქედა, რომ თქვენ იცით, რომ ბოლო წლების განმავლობაში სამწუხაროდ შემოდის არა ხარისხიანი პროდუქცია ქართულ ბაზარზე, რეალურად ეს არის სათამაშოები, რომელიც ბავშვებს სამწუხაროდ ვერ აბედნიერებს. ამიტომ გაჩნდა იდეა, დაიბადა ესეთი იდეა. დაგვეწყო რაღაც ეკოლოგიურად სუფთა ხის სათამაშოების პოპულარიზაცია ქვეყანაში და შესაბამისად კოლეჯს ამის რესურსები გააჩნდა, როგორც მატერიალურ-ტექნიკური ბაზა, ესევე ბუნებრივი ინტელექტუალური რესურსი, რასაც შეეხება ადამიანებს, იმიტომ რომ აჩიკო, შაკო და რა თქმა უნდა ბევრი სტუდენტი, რომელიც ჩართულია შესაბამისად ამ სათამაშოების შექმნაში, ამ ულამაზეს ნივთების შექმნაში, მათ შეუძლია ძალიან ბევრი საინტერესო იდეა შემოგთავაზონ. ჩვენი მოვალეობა იყო ხელი შეგვეწყო ყოველი ამ იდეისთვის და ბუნებრივია მომხდარიყო განხორციელება. შემდეგ დავიწყეთ ჩვენ ქეთი ხოშიტაშვილთან ერთად, დანი ჩანგიანთან და მირიან ხოშიტაშვილთან ერთად ამ იდეის განხორციელება, ანუ ეროვნული პარლამენტის ეროვნული ბიბლიოთეკა ჩაერთო ამ პროცესში, ჩაერთო ჰოლდინგი კვირეჯე და შესაბამისად ჩვენ დავგეგმეთ, რომ გაგვეკეთებინა ძალიან ლამაზი სათამაშოების კოლექცია, რათა შობა ახალ წელს რაღაცნაირად გაგვებედნიერებინა ბავშვები. თან ერთი საინტერესო დეტალია, ყოველივე ეს ჩვენ რასაც ხედავთ აქ მოხატულობა, ამაში ჩაერთო დღის ცენტრი, საარებილიძო ცენტრი, ეგეთი გახლავთ ასოციაცია ანეკა, სადაც შეზღუდული შეიძლება ქონდეს ბავშვები, ფანტასტიკური ბავშვები არიან, მოგიხსენებათ თქვენ ამ ცენტრში და აი ამ ბავშვებმა მოხატეს თავისი გემოვნები, თავისი ფანტაზია, ნებისმიერი სათამაშო, რა თქმა უნდა, და მე მინდა არა მხოლოდ დანიკას, არამედ ზოგადად საქართველოს GDS ეთერით კიდევ ერთხელ მიულოცო შობა ახალი წელი, დამდეგი ბუნებრივია და ვისურვო, რომ ჩვენ უნდა გქონდეს ყველას ერთად საშუალება, ჩვენ შვილებს მივცეთ ბედნიერების გარკვეული, ესე ვთქვათ, სტიმული და ეს სტიმული გახლავთ ისო ამ ულამაზეს ნივთებს, როცა ისინი შეიტანენ თავიანთ ოჯახებში. ბუნებრივია ეს იქნება გაბედნიერება თითოეული ოჯახს და თითოეული ბავშვს. განწყობა შევა და ჩვენ თავაზობთ, ესევე მინდა უთხრა ბიზნესს, ჩვენ არა ვართ წარმოებლები, მაგრამ ბიზნესს თავაზობთ, რომ დაამზადონ საქართველოში ესეთ ტიპის სათამაშოები, გააკეთონ სუვენირები, გააკეთონ ლამაზი ნივთები და მიცენ საშუალება მომხმარებელს, როგორც ქართველ მომხმარებელს, ესევე სტუმრებს, იმიტომ რომ ჩვენთან ძალიან ბევრი უცხოელი ჩამოდის ბუნებრივია და მათ უნდა კონდეთ საშუალება, რომ ქართული ნაწარმი გაიტანონ, შეიძინონ ბუნებრივია და დაამშვენონ თავიანთი ოჯახები, ესე რომ ჩვენ ანიკასთან ქონია ჩვენი გადაცემა თანამშრომლობს, ასე ვთქვათ, და მე მგონი დამეთანხმებით, რომ აი ამ საქმეს რაღაც თერაპიული ეფექტიც აქვს, ხო? იმიტომ რომ ერთ-ერთი ვითარდება მოტორიკა ხელის, ალბათ, იმიტომ რომ ძალიან ნატიფი მოძრაობების შესრულება გვიწევს და მე მგონი როგორც ვიცი, ნერვებზეც და ფსიქოლოგიურ მდგომარეობაზეც ძალიან დამოუკიდებლად მოგვატებს. აი, საკო, თქვენთან რა ხდება ეს მითხარი და მე რა ჩვენ განვაგრძობთ? საკო, ჩვენ გვითხარი. ამის საწყობის პროცესში ვართ, ჩვენ ანუ სანათის და მე ანუ გაჩვენებთ შეიძლება ფანტაზიით, მაგალითად, ანუ ამ ზაფით გავაფორმოთ, ამ სხვა ზაფით გავაფორმოთ. და თან ხო შევხვდით? აი, მაგაში ჩემი გოგოები დაგეხმარებიან. ესე ტექნიკაში რამდენად ძლიერები არიან, არ ვიცი, მაგრამ ფანტაზია კარგი აქვს ორივეს და შეგიძლია გამოიყენოს. დიდი მადლობა, მაგო, დიდი მადლობა.
კარგი, მაშინ დაგელოდებით. შემდეგი ნაბიჯი არ გამომაპაროთ. როგორც ვიცი, პროექტის მნიშვნელობა სათანადოდ დაფასდა, იმიტომ რომ მნიშვნელოვანი გრანტი მოიპოვეთ და 2016 წელი თქვენთვის ამხრივად ძალიან წარმატებული იყო, ხო? ზოგადად სპექტრმა მოიპოვა დაფინანსება. 2016 წელი მართლაც უმნიშვნელოვანეს გამორჩეული წელი იყო სპექტრისათვის. ჩვენ მოვიგეთ 1000 კორპორაციის გამოწვევის გრანტი $2,070,000 ოდენობით და გარდა ამისა გავიარეთ ისეთი უდიდესი ჰოლდინგის, ბრიტანული ჰოლდინგის, პირსონის და მის დაქვემდებარებაში მყოფი ეგრეთ წოდებული ბიტეკის ავტორიზაცია, რაც ნიშნავს იმას, რომ კურსდამთავრებულები, რომლებიც აი ამ პროგრამის მიხედვით მომავალ წელს ჩააბარებენ ჩვენთან და დაამთავრებენ რამოდენიმე სხვადასხვა სპეციალობას, მათ მიეცემათ სერტიფიკატი, რომელიც აღიარებული გახლავთ 120 ქვეყანაში. ეს არის ევროკავშირის ქვეყნები, ეს გახლავთ ამერიკა, იაპონია, კანადა და ესეთი მაღალი დონის ქვეყნები. და შესაბამისად ამ ქვეყნებში სავარაუდოდ მათთვის აღარ იქნება დასაქმების. არანაირი, მე შემიძლია უბრალოდ განვაცხადო, რომ ჩვენ შეგვიძლია გავზარდოთ უმაღლეს ხარისხის პროფესიონალები. ყველა ეს დიდი დეფიციტი თქვენ მოგეხსენება, დღეს საქართველოში არის სახელობო და ზოგადად სპეციალობების დეფიციტი გახლავთ და სამწუხაროდ კომპანიებს ამის პრობლემები გააჩნიათ, ამიტომ ჩვენ თავაზობთ კომპანიებს, თავაზობთ ნებისმიერ ბენეფიციარს საქართველოში, თქვენი სწორ განათლება უფასო არის და საქართველოს თავრობა და განათლების და მეცნიერების სამინისტრო აძლევს საშუალებას ნებისმიერ ბენეფიციარს ისე რომ ასაკი შეუზღუდავად მათ კონდეთ საშუალება ყოველგვარი გადასახადის გარეშე მოვიდნენ, ჩააბარონ და ამთავრონ სპეციალობა და შესაბამისად დასაქმდნენ. მე მინდა ერთი პატარა ესეთი სტატისტიკა მოვიყვანო, პროფესიული განათლების კურსდამთავრებულების დასაქმების მაჩვენებელი გახლავთ 75%, რაც ძალიან მაღალი არის და რაც არ უნდა ნონსენსი იყოს, ეს არის საოცრება, მაგრამ ეს არის რეალობა და მინდა ჩვენ საზოგადოებას მიმართო და უთხარ, რომ მოთხოვნასა და მიწოდებას შორის გვაქვს გარკვეული დისბალანსი, ანუ გაცილებით დიდია მოთხოვნა კომპანიებიდან, ვიდრე არის მიწოდება, ამიტომ ნებისმიერ ადამიანს, ვისაც მოტივაცია გააჩნია, ვისაც აქვს სურვილი, მიიღოს განათლება ძალიან მოკლე დროში, შესაბამისად შემდეგ დასაქმდეს და იყოს ძალიან ღირსეული მოქალაქე თავის ქვეყნის, ფიქრობ, რომ მათ შეუძლია და ეს პროფესიულ სეგმენტში მიიღწიონ, ესე რომ თქვენი ეთერის საშუალებით კიდევ ერთხელ ჩვენ შეგვიძლია უთხრათ ნებისმიერ მოქალაქეს, რომელსაც უნდა დასაქმება, რომელიც ელოდება დასაქმებას და რომელსაც უნდა, რომ მას კონდეს ძალიან ღირსეული ანაზღაურება და კონდეს წარმოდგენილი იყოს საზოგადოებაში როგორც უკვე შემდგარი ადამიანი, ჩვენ ამის საშუალებას ბუნებრივია მათ მიეცათ. მაშინ წარმატებული სტუდენტის მაგალითი იქნება ძალიან კარგი ჩვენი მაყურებლისთვის. აჩიკოს მინდა ვკითხო, თქვენ როგორ არჩიეთ, თქვა ის მიმართულება, რომელსაც გინდოდათ, რომ გაყოლოდით და მიხვედით სპექტში, როგორ დაიწყო და რა პერსპექტივა დაიხატა მაშინ თქვენ წინ და დღეს სავარაუდოდ კიდევ უფრო გაზრდილია თუნდაც იმ გრანტის მოპოვების შემდეგ, რომელიც სპექტრმა მიიღო. კი ბატონო, მოგესალმებით. პირველ რიგში ძალიან მომწონს თქვენი სტუდია. ძალიან გვიხარია. ხო, ყველაფერი დაიწყო იქიდან, რომ მაინტერესებდა ყოველთვის, ხეზე მუშაობა მომწონდა ყოველთვის, ხისგან შექმნილი ლამაზი ნიუტები და ყოველთვის ცდილობდი შემეძინა და მქონოდა. და მინდოდა, რომ შემძლებოდა მე თვითონ ამ ყოველთვის გაკეთება და შექმნა. როგორც კი თავისუფლად რო გამონახე, დავინტერესდი, სად შეიძლებოდა ყველაფრის სწავლა, სად შეიძლებოდა ათვისება ყველაფრის და ინტერნეტის საშუალებით აღმოაჩინე კოლეჯის სპექტრი. გავიარე ონლაინ რეგისტრაცია, ჩავაბარე ძალიან მარტივი გამოცდები და ჩავირიცხე ჯგუფში, ძალიან საკმაოდ ძლიერ ჯგუფში, რომელსაც ყავს ძალიან მაგარი პედაგოგი, ბატონი ილია ჯიხოშვილი, აუცილებლად მინდა ვახსენო, იმიტომ რომ ამ 6 თვის განმავლობაში მან თავისი მრავალწლიანი გამოცდილება და ცოდნა მაქსიმალურად გადმოგვცა და ჩადო ჩვენში ამ ყველაფრის შესაქმნელად, რაც საჭიროა თითქმის და ჯერ კიდევ ბევრი დროა და ბევრი გვაქვს ასწავლი მისგან. ხო, რაც ჩავობარე კოლესპექტში, იმის მერე ყველაფერი თანდათანობით მოდიოდა. ის არის აი ამ ყველაფრის შექმნას კონკრეტული ჩამონაწერი არ აქვს. ეს ყველაფერი იდეით, შესაძლებლობებით და ფანტაზიით ხდება. მთავარია შეისწავლო ის ხელსაწყოები და იარაღების სწორი გამოყენება, რაც საჭიროა ნიუტების დასამზადებლად. შემდეგ უკვე ფანტაზიის საქმეა ყველაფერი და ვფიქრობ, ნებისმიერ ადამიანს შეუძლია მოკლე დროში აითვისოს ის ცოდნა, რისი ცოდნის შემდეგაც შეძლებს ესეთი და ამაზე უფრო მაგარი ნიუტების დამზადებას, იმიტომ რომ დაახლოებით 6 თვის წინ მეც ესე წარმოუდგენელი იყო და ოცნების დონეზე მქონდა ჩემი ხელით დამზადება მაგალითად ეს
ესეთი საათის, ესეთი სათამაშოს. ხო, ანუ თავიდან არის იდეა და მე უბრალოდ სწავლობ ტექნიკურად, როგორ შეიძლება ამ ყველაფრის განხორციელება. კი ბატონო, და არაფერი აღარ არის შეუძლებელი. რა თქმა უნდა, ფიქრობ რომ დამატებით პროფესიის მიღება არას არის გვიანი არც ერთი ასაკისთვის. მე მქონდა ჩემი პროფესია, მუშაობ ჩემი პროფესია და ეს არის ჩემი გატაცება, ხობი, რომელიც შემიძლია პროფესიის დონემდე ავიღო. ხო, და ვინც შეიძლება დამატებითი მე იქცეს ძირითად პროფესია და ირიგი. გოგოებო, საინტერესო ამბები ხდება უკვე. ხურმე რა მჭირდებოდა? აი, ძალიან კარგი. დაუმშვიდდი, დავწყნარდი. ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ შაკოს მივცეთ საშუალება გონებრივია და ხელი არ შეუშალოთ, რომ სანათი მივიყვანოთ ბოლომდე და გავაკეთოთ. ხელს რო არ უშლით, ეგ უკვე დახმარებაა. ხო, ხელს რო არ უშლიეს უკვე აბა. ამავდროულად აუცილებლად მინდა ვისარგებლო მომენტით და მოვიკითხო და ძალიან დიდი მადლობა უთხრა ჩვენ მასწავლებელს, რომელიც რო არა პრინციპში, ანუ ამ ყველაფერს. მის გარეშე შეუძლებელი იქნება. ვისწავლეთ და ასევე უნდა აღნიშნო ის, რომ ფაქტიურად ანუ ყველაფერი აბსოლუტურად ნულიდან. თავიდან, როდესაც ანუ ამ კოლეჯში მივედი. დიახ. ბავშვობის, ესე ვთქვათ, რაღაც ჰობის ამბავში ანუ მქონდა ეს ხეზე მუშაობა ძალიან მიყვარდა და მივედი და თან მაინტერესებდა რა სიტუაცია დამხვდება მეთქი. იმდენად კარგი თბილი და დადებითი გარემო დამხვდა იქ, რაც განაპირობა მთლიანად კოლექტივმა და მათ შორის ანუ უშუალოდ ხეზე მუშაობის მასწავლებელმა, რომ ანუ წამოსვლა აღარ მოგვინდა მერე. რა კარგია. და ასევე ანუ ისიც უნდა ითქვას, რომ აი ამ ყველაფერთან ერთად სწავლობთ, ანუ ავეჭსაც მაგალითად სკამები, ასე შემდეგ, ანუ აბსოლუტურად რაც შეეხება სრული თავისუფლება და ვისაც ისი გაკეთება ინტერესებს. ეს რაც შეეხება უბრალოდ ფიზიკურად აქ დიდ რაღაცებს ვერ მოვიტანო. შაკო, ვინაიდან და რადგანაც ცოტა დრო გრჩება, ძალიან გვინდა რომ ეს სანათი მოვასწროთ. ამასობაში რა ეტაპზე ხარ ისიც გითხარი? მე რა ეტაპზე ვარ და ისეთ კარგ ეტაპზე ვარ, როგორ ისე კარგად ჩამიდა, როგორ დავანებებ ამას? ეხლა ძირითადად კარკას შევკრავთ, ხო, ესეც აგერ აჩიკოს გაკეთებული ჩვენი კოლეჯის ლოგო. აჰა. რომელიც ერთ-ერთი პრინციპში კაცმაროთკოს პირველი ნამუშევარი იყო ისი. კი ბატონო. როცა დაიწყო ამ ყველაფრის გაკეთება. ეხლა აქ რაც შეეხება, ანუ უბრალოდ კარკას ვკრავთ და კარკას რო შევკრავთ, მე გავაფორმებთ ძაფით. როგორ ფიქრ მოვასწრებთ, იმიტომ რომ მე მინდა რომ ნახოთ საბოლოო შედეგი. მოვასწრებთ. მოვასწრებთ, იმიტომ რომ ნახე ერთი კედელი უკვე გავაკეთეთ, ასე ვთქვათ, ერთი საყრდენი და ახლა გჭირდება მეორეც და თან ჩვენ არაერთხელ აღვნიშნეთ გადაცემისურალობის დროს, რომ აი ხის სანათები რაღაცა ხა ერთგვარი ტენდენციაა, ხომ? ინტერიერში ძალიან ხშირად ხვდებით ხის ნივთებს, შესაბამისად ეს ხის სანათები არის ძალიან აქტუალური დღეს და საკმაოდ ძვირიც და ჩვენ შეგვიძლია ჩვენი სტუმრის მაგალითზე რომ უფრო მარტივად გავაკეთოთ. პრინციპში რა დაგვიჭდა ახლა ეს ხარჩ დაღრიცხვა. ეს სანათი ნატურის ფასი, მე თერაპია ნატურის და იმის ფასი. Ну აი ნატურის ფასი რაც არის. ყველაფერი ერთად რო ავიღო და ცალ-ცალკე რო ჩამოთვალოთ, ამ ნატურის თვის ღირებულება იქნება დაახლოებით 7 დოლარი. წარმოიდგინეთ, 7 დოლარი და მაღაზიაში შეხვალთ და შეიძლება ძალიან ძვირად ღირებული სანათი ნახოთ, მინიმუმ ალბათ 60 მაგებული ფასი იქნება მინიმუმ. ცეცხლის ფასები ევროპის ნებისმიერ ქვეყანაში ხის სამუშაო, ხის სათამაშო ღირს გაცილებით ძვირი, შეიძლება ითქვას, რომ ესეთი ტიპის დაუშვათ ავტომობილი რო იყიდო გერმანიაში, შვეიცარიაში, საფრანგეთში დაახლოებით 100 ევროს ფარგლებში არის, თუმცა ჩვენს შემთხვევაში დავუშვათ თვითღირებულება, როგორც აჩიმთქვა, ძალიან ცირეჯდება და გარდა ამისა, ამის გაყიდვაც არის სიმბოლური, იმიტომ რომ ჩვენ ფიქრობთ, რომ ნებისმიერ ეს გაყიდული ნივთი უნდა მოხმარდეს ანიკას ბენეფიციერებს, ამიტომ გვინდა რომ დავუშვათ ეს არ იყოს შეუწდომელი, მიუწდომელი და თან ბავშვების გახარება შეუძლია ძალიან ცირე ფასად. ყველა იმ ადამიანს, ვისაც უნდა რომ ნივთი შეიძინოს და თან სხვებსაც დაეხმაროს, რომ მოახერხოს ამის გაკეთება. ესევე ჩვენ ესეთი თემა გვინდა გითხრათ, რომ აქ ძალიან ლამაზი მორებია, ზოგადად მხატვარის და მხატვრის ნამუშევარი არის წინვალე, მინდა თქვა რომ GDS-ის შეადგენელი ძალიან ლამაზი და ამიტომ მხატვარს და ამ სტუდიას ჩვენ მარიამს აპლოდისმენტები მინდა საჩუქრად გადავცე ჩვენ აქ ერთ-ერთი ნამუშევარია და აჩიმ გადაწყვეტა და შეერჩია რომ აი ეს ნამუშევარი რომელიც გახლავთ მასიური ფიზიკა ძალიან ძალიან კი ძალიან მოხდა მარიამ კი მოუნდება ალბათ თან რო წაიღოს მაგრამ მოუწევს ჩვენთან და იცი რა ჩვენ სტუდიას ძალიან მოუხდება მაგ ძალიან ლამაზია რაღაც ფაიტაპზე გადავედით და ბუნებრივია არ გვინდა რომ მაყურებელსაც გამარჩეს ხო იმიტომ რომ შაკო აღნიშნა რომ თოქს გამოვიყენებთ უბრალო თოკი გვაქვს იმისთვის რომ უფრო მეტად ლამაზი იყოს ჩვენი სანათი ხო
ასეში, ანუ ეს თოკი სხვადასხვანაირად, ისედაც იყიდება სხვადასხვა ფერის, ანუ თვითონ თოკის შეღებაც შეგვიძლია ჩვეულებრივად. ეს არის მარტივი სპეციალურად შევარჩიეთ პრიმიტიული კონსტრუქცია დაახლოებით რაშიცაა საქმე, რომ საილუსტრაციოდ შეგვექნა. და ანუ შესაძლებელია გაცილებით უფრო რთულებიც, როგორც იქითაა პრინციპში წარმოდგენილი და ანუ აი ამ თოქს მე ზეთ ვახვევთ და ვიზუალურადაც საკმაოდ შეიძლება ვახვიოთ, იმიტომ რომ უკვე ვასრულებთ. აი, ნახე, უკვე ვასრულებთ, აუ რა ლამაზია. ეს შეგვიძლია სადაც გვინდა ბოლომდე ვიზა მდგინდა. ხო, ესეც არის, მე მგონი, გემოვნების ამბავი, ხო? კი, და შუქი როგორი გვიყვარს, ძალიან განათებული თუ არა, მაგალითად. აი, ბაჩვენებს მაყურებელს აი ესე. ანუ სხვადასხვა დომინანტი. აი ასეთი სანათი გამოგვივიდა, როგორც თქვით, გემონებაზია, თუ გნებავთ ბოლომდე დაახვიეთ, შეგიძლიათ აქვე გააჩეროთ, ყოველ შემთხვევაში მე მგონი კარგი გაკვეთილი გვაქვს, ქონდა ჩვენი მაყურებლისთვის, ჩვენ სტუმრებს ძალიან დიდი მადლობა უნდა გვაქვს. უმრავლესი მადლობა საჩუქრისთვის. და საჩუქრისთვის ყველაზე დიდი მადლობა ნამდვილად. დიდი მადლობა და შევისმენოთ ახლა. დავბრუნდებით რეკლამის შემდეგ. რა თქმა უნდა, დროებით.